მოგესალმებით ყველას. დღეს წარმოგიდგენთ მე-15 თავს წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. დღევანდელი გაკვეთილი შეეხება შემდეგ თემას l'expression du passif. ანუ პასიური ფორმით გამოთქმა. Autre moyen que la forme passif. სხვა საშუალება გარდა პასიური ფორმისა. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. L'âge se fait sentir. L'âge se fait sentir. ასაკი გაგრძნობინებს. ესე იგი, დავიწყოთ Germaine. Germaine ამბობს. Ma chérie, laisse-moi t'aider à faire le ménage. ძვირფასო, ნება მომეცი დაგეხმარო სახლის დალაგებაში. Fanny. Maman, ce n'est pas la peine. Laisse-moi faire ça. დედა. არ არის საჭირო, ნუ შეწუხდები და მე დამანები ამის გაკეთება. Germaine. Les livres, où est-ce qu'ils se mettent? წიგნები სად დავდოთ? სად იდება წიგნები? Fanny. Ils se mettent là, dans la bibliothèque. ისინი იდება იქ, ბიბლიოთეკაში. Germaine. Ils se rangent par ordre alphabétique? Anbanis მიხედვით ლაგდებიან. Fanny, oui, regarde. Qui შეხედე. Germaine. Ah tiens, Candide de Voltaire. Je l'ai fait lire à Félix récemment. Შეგი ჟერმენმა იპოვა ვოლტერის წიგნი, შეხედეო. ახლა წავაკითხე Félix-ო. Récemment, ანუ ახლა ხანს. Ça se lit comme un roman. იკითხება როგორც რომანი. ეს rideau, il se nettoie comment? ეს ფარდები როგორ სუფთავდება? Fanny, il se lave, je crois. ირეცხება, ასე მგონია. Germaine, il s'enlève facilement? ადვილად s'enlever არის მოშორება. ამ შემთხვევაში იგულისხმება ფარდების მოხსნა. ადვილად იხსნება? Fanny, oui, bien sûr, je les ai fait poser par Quentin. ანუ კვენტინი დამეხმარა მათ დაკიდებაში. Maman, s'il te plaît, laisse-moi monter sur la chaise pour enlever les anneaux. დედა, ძალიან გთხოვ, ნება მომეცი, რომ დავდგე. ავიდე სკამზე და მოხსნა რგოლები. რასაც ანუ რგოლები არის, რომელსაც ფარდა არის დაკიდებული. Germaine. Ce paquet, il se met où? ეს პაკეტი სად იდება? Maman, attention, ça se casse. დედა, ფრთხილად ის მტვრევადია, ეს ტყდება. Ce sont des verres en cristal. Oh, laisse-moi faire. ეს არის კრისტალის ჭიქები. დამანები თავი, მე თვითონ მივხედავ. Germaine, oui, je te laisse faire parce que j'ai peur de tout casser. კი, დაგანებებ, რადგან მე შინია ყველაფრის გატეხვის. შემდეგი დიალოგი. Il ne me laisse rien faire. არ მანებებენ არაფრის გაკეთებას. Anaïs. Tati, mes parents ne me laissent jamais rien faire. C'est l'horreur. იცი დეიდა, ჩემი მშობლები არ მანებებენ არასოდეს არაფრის გაკეთებას. საშინელებაა. Tati, დეიდა. Tu plaisantes, ma chérie? შეხუმრობ ალბათ, ჩემო ძვირფასო. Il te laisse sortir tout de même? სახლიდან გასვლის ნებას მაინც გაძლევენ? Anaïs. Oui, il me laisse aller au cinéma, mais uniquement avec mon frère. კი, მაძლევენ უფლებას გავიდე კინოში, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ჩემს ძმასთან ერთად. Il te laisse faire ce que tu veux pour tes cheveux, non? ნებას გაძლევენ, რაც გინდა ის გაუკეთო შენს თმებს, ასე არ არის? Tu t'es fait couper les cheveux, je vois. თმა შეიჭერი როგორც ხედავ. C'est super. ძალიან მაგარია. Tu t'es fait faire une coupe? Vraiment original. შენ თვითონ გაიკეთე თმის ვარცხნილობა, ნამდვილად ორიგინალურია. Oui, je voulais me les faire
teindre en bleu, juste pour embêter mes parents. Et puis finalement, კი, მე მსურდა, რომ ისინი შემეღება ლურჯად, მხოლოდ იმიტომ, რომ შემეწუხებინა ჩემი მშობლები, მაგრამ საბოლოოდ, Tati, finalement, tu t'es laissé convaincre de garder tes magnifiques cheveux blonds. საბოლოოდ შენ დაარწმუნე შენი თავი, რომ ჯობდა შეგენარჩუნებინა შენი არაჩვეულებრივი ქერათმები. Anaïs. Je t'assure, Tati, mes parents me rendent folle. Gardzmouneb deida. Ჩემი მშობლები მე მაგიჟებენ. კომენტარის განმარტება, რომ Tati ან Tata ნიშნავს დეიდას, ასე მიმართავენ დეიდას და tonton ასე მიმართავენ ბიძიას. ამბიტი ნიშნავს, როგორც თქვით, შეწუხებას და პრობლემების შექმნას. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. მოცემული არის ზმნები, verbe pronominal à sens passif, ეს იგი ნაცვალსახელოვანი ზმნები, პასიური ნიშნულობით. Se dire, თქმა, se boire, დალევა, se manger, ჭამა, se nettoyer, გასუფთავება, se laver, გარეცხვა, se plier, დაკეცვა, se casser, გატყდომა, s'utiliser, გამოყენება, მაგალითად, ეს როგორ გამოიყენება. Ça s'utilise comment? Se ranger, დასუფთავება, ან შენახვა, თქვათ თაროზე შემოდება რაიმესი, se mettre, დადება და s'enlever, აღება, ჩამოღება და ასე შემდეგ. მაგალითები, comment ça se lave, ეს როგორ ირეცხება. Ce pull se lave à la main. ეს სვიტერი ირეცხება ხელით. Ça ne se fait pas. ეს ასე არ ხდება. ანუ ça ne se fait pas. ასე არ უნდა, ასე ვთქვათ. Ce vin se boit frais. ეს ღვინო ისმევა ცივად. Attention, c'est fragile. სასკას ყურადღება, ფრთხილად იყავი. ეს არის მყიფე. ეს ტყდება. შემდეგ. Faire plus infinitif. ზმნა კეთება და სხვა ზმნის საწყისი ფორმა. მაგალითად, on demande à une autre personne de faire action. ვთხოვთ სხვა ადამიანს რომ რაიმე გააკეთოს. J'ai fait réparer ma voiture. მე შევაკეთე ჩემი მანქანა. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ma voiture a été réparée par le mécanicien. ეს იგი, შევაკეთებინე ჩემი მანქანა, რაც ნიშნავს ჩემი მანქანა იქნა შეკეთებული მექანიკოსის მიერ. Nous avons fait construire une petite maison. ჩვენ ავაშენებინეთ პატარა სახლი. Avant de faire repeindre mon appartement, j'ai fait faire un devis. სანამ შევაღებინებდი ჩემს სახლს, სამღებრო სამუშაოებს ჩავატარებინებდი, მოვითხოვე, როგორ არ ვიცი დევი როგორ თქვა, სანამ დაიწყება რაიმე სამუშაო, ხელოსანი ან სხვა პიროვნება, მაგალითად შეიძლება იყოს ექიმი, გამოწერს ამ ფორმას, სადაც წერია ზუსტად რა ტიპის სამუშაოებს ჩაატარებს და ამ ყველაფერის დეტალური ღირებულება. მაგალითად, თუ თხოვთ devis, est-ce que tu peux me faire un devis, ნიშნავს რომ ის დაგიწერს, რა დაგიჯდება, ეს ყველაფერი თქვათ ექიმთან თუ მიხვალ, იმიტომ რომ გინდა კბილის ჩასმა, ექიმი დაგიწერს devis და ეგ წერია ეს კბილი რა მასალის იქნება, რა ეღირება, ასე შემდეგ. მოკლედ დეტალურია, მაგრამ invoice არ არის, რადგან ანუ invoice-ისგან იმით განსხვავდება, რომ ჯერ გადახდილი არ არის. შემდეგ, se faire, plus infinitif. Trois adamiens, on demande à une autre personne de faire l'action sur soi. Trois adamiens, რომ შეასრულოს მოქმედება თავის თავზე. ესე იგი, tu t'es fait couper les cheveux? Tu t'es fait couper les cheveux par le coiffeur. შეაჭრევინე თმები, ეს ნიშნავს სალონში იყავი და
სტილისტმა შეგჭრა. Elle s'est fait faire une robe par un couturier. Man შეაკერინა კაბა couturiers მიერ. Il s'est fait voler son portefeuille. მას მოპარეს პორტფელი, ანუ საფულე, par un voleur, ქურდის მიერ. Je me suis fait avoir. მე მოტყუებული აღმოჩნდი. J'ai été trompée par une autre personne. Expression idiomatique. რაც ნიშნავს ეს იდიომური გამოთქმაა და ნიშნავს, რომ სხვა პიროვნება მომატყუა, მოტყუებული ვიქენი ვიღაცის მიერ. Laisser plus infinitive. შემდეგი ფორმა არის ნებისმიცემა და infinitive, ანუ ზმნის საწყისი ფორმა. მაგალითად, on permet à quelqu'un de faire quelque chose. ჩვენ ნებას ვრთავთ ვინმეს, რომ გააკეთოს რაიმე. Ma mère ne me laisse pas sortir seule. დედაჩემი უფლებას არ მაძლევს, არ მანებებს, რომ სახლიდან გავიდე მარტო. Laisse-moi faire. ნება მომეცია გავაკეთო. Il m'a laissé tomber. მან თავი დამანება, მიმატოვა. Se laisser plus infinitif. ანუ on ne résiste pas à une action. რაც ნიშნავს, რომ არ ვეწინააღმდეგებით მოქმედებას. Elle s'est laissée convaincre de partir un mois au Népal. ანუ დარწმუნდა, მოიფიქრა, წასულიყო ნეპალში ერთი თვით. Elle a été convaincue par les autres. ანუ ვიღაცებმა დაარწმუნეს და ეხა ის დარწმუნებულია, რომ წასულიყო. Il va se laisser pousser la barbe. ის მოუშვებს წვერს. Dans son travail, il ne se laisse pas faire. სამსახურში არ როგორ თქვა, ადვილად არ მიყვება, ასე ვთქვა, დინებას. Il se bat, il se résiste. ის იბრძვის, il résiste, ანუ თავს იკავებს. მოკლედ ძალიან რთულია ამ ადამიანთან მორიგება, ასე ვთქვათ. Elle est déprimée en ce moment, elle se laisse aller. ის დეპრესიაშია ამ მომენტში და elle se laisse aller, ანუ აღარაფერს ყურადღებას არ აქცევს, ესე დინებას მიყვება. Elle n'a plus de discipline personnelle. პიროვნული დისციპლინა აღარ გააჩნია. Rendre plus adjectif. დაბრუნება და ზნის საწყისი ფორმა. Cela me rend malade de te voir aussi. Rend ასე არის გახდომა და ამ შემთხვევაში გულისხმობს ეს მე ავად მხდის, რომ შენ გიყურებ ასეთ პასიურს. Cet enfant me rend folle. ეს ბავშვი მე მაგიჟებს. Son mari la rend très heureuse. მისი ქმარი მას ძალიან აბედნიერებს, ანუ ხდის ბედნიერს. საბოლოოდ, მესამე ნაწილი არის სავარჯიშოები, სადაც პირველ სავარჯიშოში არის მოთხოვნილი, რომ ფრაზები გადავაკეთოთ მაგალითის მიხედვით. მაგალითად, je demandais à quelqu'un de repeindre ma salle de bain. მე ვთხოვე ვიღაცას, რომ ხელახლა გადაიღება ჩემი salle de bain, სააბაზანო. და j'ai fait repeindre ma salle de bain. მე შევაღებინე ჩემი სააბაზანო. ნახოთ რაიმე სიტყვები თუ არ იცით. Réparer l'ordinateur, კომპიუტერის შეკეთება. Changer la serrure de la porte. Serrure არის საკეტები, ანუ changer la serrure არის საკეტის შეცვლა. Livrer le meuble არის ავეჯის მიტანა. Faire un nouveau passeport არის ახალი პასპორტის გაკეთება. Réserver une chambre d'hôtel არის სასტუმროს ოთახის დაჯავშნა. Arranger la table qui était abîmée, მაგიდის შეკეთება, რომელიც იყო დაზიანებული და relire le manuscrit,
ხელახლა წაკითხვა, გადაკითხვა ხელნაწერისა. მეორე სავარჯიშოში უნდა წარმოიდგინოთ პასუხი და დაწეროთ მთლიანი ფრაზა მოცემულ შეკითხვებზე. რა თქმა უნდა, იმ ყველაფრის გამოყენებით, რაც დღეს ვისწავლეთ. Comment ça se mange ce plat? როგორ იჭმევა ეს კერძი? chaud ou froid? შეგვიძლია ვთქვათ, ხინკალი se mange chaud. ხინკალი იჭმევა ცხელი. Cette chaise se plie, ეს სკამი იკეცება და ასე შემდეგ. მეხუთე ნიშნავს ce légume se mange cuit ou cru. ეს ბოსტნეული იჭმევა ანუ მომზადებული თუ უმად. და ასე შემდეგ. მესამე სავარჯიშო. უნდა ჩავწეროთ შესაბამისი ზმნა გამოტოვებულ ადგილებში. მაგალითად, cette fête me rend très heureux. ეს დღესასწაული მე ძალიან მაბედნიერებს. Opérer de l'appendicite, un opéracიის გაკეთება appendicitis, traverser la rue toute seule არის ქუჩის მარტო გადაკვეთა, couper les cheveux ვნახეთ თმის შეჭრა იყო. Et je n'interviens pas, mais არ ვერევი, je te laisse faire და მეშვიდე il a de l'autorité. მას აქვს ავტორიტეტი. და მეოთხე სავარჯიშოში უნდა წაიკითხოთ შეკითხვები და ერთი ფრაზით უპასუხოთ. Regarde, votre nom s'écrit comment? როგორ იწერება თქვენი გვარი? Est-ce que vous vous êtes fait couper les cheveux récemment? თმები შეიჭერით, ანუ შეიჭერით ბოლო პერიოდში, უახლოეს წარსულში. Comment ça se dit ordinateur dans votre langue? როგორ არის კომპიუტერი თქვენს ენაზე? Est-ce que cela vous rend heureux de recevoir des cadeaux? გაბედნიერებთ საჩუქრების მიღება. Ce livre se trouve facilement dans votre pays. Estigné იშოვება ადვილად თქვენს ქვეყანაში. Est-ce qu'une bonne pièce de théâtre se joue dans votre ville en ce moment? თქვენს ქალაქში არის რაიმე საინტერესო თეატრის პიესა, რომელიც ამ მომენტისათვის იმართება. Est-ce que vous connaissez quelqu'un qui se laisse aller? იცნობთ ვინმეს, ვისაც არ აქვს პირადი დისციპლინა, ეს მიშვებულია. და ბოლოს, est-ce que vous avez fait réparer quelque chose récemment? რაიმე თუ შეაკეთებინეთ უახლოეს წარსულში. დღევანდელი სულ ეს იყო. წარმატებებს გისურვებთ ყველას.